ჩემ რითმები სულ სხვა ფერია. თბილისი ტყვეები ერთმანეთს მიზებს. ჩემთვის ტრიქონი არაფერი აქომ ხმოვანი თანხმოვანს იწვევს. სათაურები უბრალო მხოლოდ და ლექსიც თავის მოთხრობას იწვევს. მე მიყვარს უფრო თამამი აზრი, როცა ცხვენია და ძაძებს იწვევს. მიყვარს აკურტის სტროფები ლექსის, როგორ აგიხსნათ რომ წვიმა იწვევს. საქართველო პოეტების ნაკლებობას არასოდეს განიცდიდა ამხრივ სურათი არც თანამედროვეობაშია შეცვლილი. სახეცვლილი მხოლოდ მკითხველისა და მწერლის ურთიერთობაა, თუკი წლების წინ პოეტების საკუთარ შემოქმედებას წიგნების საშუალებით გვაწვდიდნენ, დღეს მკითხველისთვის თავის გაცნობის ყველაზე ეფექტური საშუალება ინტერნეტი და ტელევიზია. 24 წლის თბილისელი პოეტი რეზი ქინკლაძეც საზოგადოებამ რეიტინგული ტელეშოუებიდან გაიცნო. ისე ლამაზად უჩანდა თითქოს, არაფერია კარგი ამაზე, შავი თვალები თანდათან მიხვდებს. მისი ნაბიჯი თითო და თითო და მისი დილით გამოდარება, თითქოს ჩემი დო აკორდი იყო, თითქოს დამეტყო დრო ოქტავებად. წერს ბავშვობიდან პირველი ლექსი 13 წლის ასაკში ქართული პოეზიის მეფეს გალაქტიონ ტაბიძეს მიუძღვნა. პირველს მეორე მოყვა და რეზი ქინკლაძე ლექსის წერით დაავადდა. პრაქტიკული პროფესიის მიუხედავად ბანკის თანამშრომელი რეზი პოეზიას თავისი ცხოვრების უმთავრეს ნაწილად მიიჩნევს. წერს ყველგან და ყოველთვის სამარშრუტო ტაქსებშიც კი. ყველაფერი გადმოგქონდა, ვცდილობდი რომ გადმომეტანა ფურცლებზე ლექსის სახით. აა შედეგი დღეს ეს ლექსებია ჩემ. არის წარსული ჩემი ან მომავალი რაც არის, ყველაფერი ჩემი გრძნობა და ჩემი ემოციები, ვცდილობ რომ ლექსით გამოვთქვა და გადმოვიტანო ლექსი. რეზი ქინკლაძის პოეზია ძირითადად სიყვარულს, მისი ლექსების უმეტესობა კი ერთგალს ეძღვნება. ეს ქალი ქეთი კოპალიანია, რეზის უდიდესი სიყვარული, რომელიც პოეტმა ლექსებით მოხიბლა, თავის შეაყვარა და ცოლადაც შეირთო. ქორწინებამდე ახალგაზრდა პოეტის შემოქმედების პირველი შემფასებელი მისი დაიღო, ცოლის მოყვანის შემდეგ კი ეს მისია ქეთი მას გაინაწილა. გამორჩეულად არც ერთი ლექსი არ მომწონს, ანუ აი ეს რომ გამოარჩია მომწონს ძალიან, ყველა ლექსი მომწონს აბსოლუტურად ძალიან. ну გამორჩეული ლექსი არ მაქვს. ამიტომაც რომ პირველად სიყვარული დაახსენე ლექსით. როგორ აღხსენე გკითხა? რაღაც ისეთი გარემო იყო, რაღაც მომინდა რომ ისე გასხავებულად ამეხსნა სიყვარული და ჩავთვალე რომ ლექსი წაკითხული სიყვარული უფრო რაღაც გასხავებული და სხვა რაღაც იყო და გადავწყვიტე წავკითხე ლექსი. და რა გაკითხვა შეიძლება? უახლოეს მომავალში რეზი ქინკლაძე მკითხველს საკუთარ კრებულს წარუდგენს, რომელშიც პოეტის რჩეული 40-მდე ლექსი გაერთიანდება. წიგნის გამოცემის ზუსტ თარიღს რეზი ჯერ ვერ ასახელებს, რადგან ფინანსური მხარე აქვს მოსაგვარებელი.